სამშენებლო კოლეჯმა კონსტრუქტორმა ახალი პროექტის განხორციელება დაიწყო. Americii s-au ჩოსა და კონსტრუქტორშორის საგრანტო ხელშეკრულება გაფორმდა, რომლის ფარგლებში კონსტრუქტორის მთავარი მიზანია სკოლის მოსწავლეებს შორის ამაღლდეს ცნობიერება, პროფესიული განათლების მისი შესაძლებლობების შესახებ და გაიზარდოს ქალი სტუდენტების ჩართულობა მამაკაცების მიერ დომინირებული პროგრამების მიმართულებით. Constructorii americii s-au ajuns la finanțarea tehnologiilor grant, romelic miznat isahaus, scolis mostaulepsi, profesorul gantlebis popularizarea. Mat twist, nu bada bisa maglebas, in profesie bise sahe, romelic secret, odebuli mamaulis profesie bie, romelic profesorul gantlebis datsebule bise horcil deba. Asebe minda, ako ja unișnorom, constructorii monetileops, unarebis agent osmir ca vzhadebul grantsi, romelic miznat isahaus, zestaponeli ahalga zrdebisa twist. Informații მიწოდებას profesiului განათლების სიკეთეებზე, რათა ისინი შემდგომ თანასწორ განმანათლებლები გახდნენ. Პროექტის განმავლობაში ჭიათურის, ხარაგაულის და ზესტაფონის საჯარო სკოლების მოსწავლეებს ექნებათ შესაძლებლობა გაიგონ მეტი პროფესიულ განათლებაზე და მის მნიშვნელობაზე განათლების სფეროს აზრის ლიდერებისგან, აღმოაჩინონ მომავლის პროფესიები, მოსინჯონ პრაქტიკულად კონსტრუქტორის პროფესიები და მიიღონ მონაწილეობა შემეცნებით გასართობ თამაშებში. Constructorii ძალიან კარგად იცნობს ჭიათურის, ხარაგაულის და ზესტაფონის სკოლის მოსწავლეებს, თუმცა ამ გრანტის საშუალებით მოგვეცა შესაძლებლობა ისინი ჩვენთან მოვიყვანოთ, კარგად დავანახოთ ის სიკეთეები, რასაც პროფესიული განათლება და კერძოდ კონსტრუქტორი აძლევს ახალგაზრდებს. Proiectul cu მონაწილეობა მიიღო ჭიათურის სამი საჯარო სკოლის მოსწავლეებმა, რომელსაც სამოტივაციო შეხვედრა ჩაუტარა ცვატა ბერძენიშვილმა ლადო აფხაზავამ და დავით ლიკლიკაძემ. Შეხვედრებზე ისაუბრებს პროფესიული განათლების პრესტიჟულობაზე და პროფესიის სწორად შერჩევის აქტუალობაზე. Გარდა ამისა, პროექტის მონაწილეებმა პრაქტიკულად მოსინჯეს ძალები იმ პროფესიებში, რომელსაც კონსტრუქტორი ახორციელებს. Კერძოდ, შრომის უსაფრთხოებისა და გარემოს დაცვითი ტექნოლოგიები, თაბაშირ მუყაოს კონსტრუქციების მონტაჟი, ღებვა და კომპიუტერული ტექნოლოგიები, სადაც გაიარეს ეთიკური ჰაკინგის დეტალები და ისწავლეს ხშირად არსებული კომპიუტერული პრობლემების მოგვარების გზები. Მე დღეს ვიმყოფები კონსტრუქტორში, ვარ ლიზი გაფრინდაშვილი და ძალიან მიხარია, რომ ამ კოლეჯთან მაქვს კონტაქტი. Ადრე ჩამოდიოდნენ ჩემ რეგიონში, ჭიათურიდან ვარ, ჩამოდიოდნენ კონსტრუქტორის წარმომადგენლები და ხშირად ჰქონდა შეხება, მაგრამ ახლა უშუალოდ რომ ვიხილავ ამ ყველაფერს, მე ძალიან მიხარია, ჰქონდა ძალიან ბევრი ტრენინგი და ასე თქვა, და ეს პროგრამა არ სტერეოტიპებს ქალის და კაცის პროფესიებს შორის, ანუ რაც ითვლება თქვა კაცის პროფესიით, იგივე შენებლობა, ღებვა და ასე შემდეგ, იმაში დღეს გოგოებიც მონაწილეობთ და ეს ძალიან კარგია, რომ სტერეოტიპები ნელ-ნელა ირღვევა და საქართველოშიც არის ასეთი ადგილი. აქ ქონდა ძალიან ბევრი ტრენინგი, პრაქტიკები, ახლა მონაწილეობ ტვინების ბრძოლაში და ძალიან საინტერესო არის ჩემთვის ეს პროგრამა. Proiectul ბოლო ეტაპზე მონაწილეებს ჩაუტარდათ შემეცნებითი გასართობი აქტივობები, როგორებიცაა ტვინების ბრძოლა და 3D მოდელირება რობოტიკის კომპონენტებით. Კონსტრუქტორში მიმდინარეობს 3D მოდელირების პირველი საბაზისო კურსი, პროგრამა, სადაც მონაწილეები, მოსწავლეები გაიცნობიან ზოგადად 3D მოდელირება, 3D სამყაროს, თანამედროვე გამოწვევებიდან და სამუშაო ტენდენციებიდან გამომდინარე, თუ რაოდენ მნიშვნელოვანი არის ეს დარგი, ეს მიმართულება და პლუს ამ თეორიულ გაცნობასთან ერთად, ასე ვთქვათ, პრაქტიკული შეხებაც გვექნება საწყის პროგრამებთან, რაც არის ამ მიმართულებით. დავამზადებთ კიდეც რაღაც ფიგურებს, რომელსაც კონსტრუქტორშივე ამობეჭდავთ შესაბამის დანადგარზე, ასე ვთქვათ, 3D პრინტერზე. Ხო, ეს არის ერთი ნაწილი, ასე ვთქვათ, ამ ჩვენი შეხვედრისა. Გარდა ამისა, ეს ბავშვები, მონაწილეები, ვინც იკრებებიან კონსტრუქტორში, დღევანდელი დღის მეორე ნაწილში შემეცნებით ინტელექტუალურად გაატარებენ, ვითამაშებთ ტვინების ბრძოლას, რომლის თემატიკაც თავისუფლად იქნება სამშენებლო თემატიკაზე, 3D ინჟინერიაზე, რობოტიკაზე და სხვადასხვა მათთვის საინტერესო და საჭირო თემებზე, რის გარშემოც შევიკრიბეთ ამ დაწესებულებაში. Ერთი მნიშვნელოვანი ამბავიც ჩვენთვის, როგორ ორმხრივი თანამშრომლობიდან გამომდინარე, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კონსტრუქტორს პირველ რიგში, რომ ეს საშუალება მოგვეცა ჩვენ როგორც კომპანიას და ზოგადად ტვინების ბრძოლისთვისაც ძალიან სასიხარულო არის ის ფაქტი, რომ
თანამედროვე გამოწვევებთან ერთად ჩვენი შეცვლილი პროექტებიდან და პროდუქტიდან გამომდინარე ვერგებით იმ გამოწვევებს რაც არსებობს აი ამ მსგავსი თემატიკებიდან გამომდინარე და ძალიან სასიხარულოა ის რომ უშუალო კავშირის და შეხების საშუალება გვაქვს მოსწავლეებთან თვითონ კოლეჯი კონსტრუქტორი საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს და BK კონსტრუქშენის საერთო პროექტია, რომელიც ზესტაფონში მდებარეობს და 2017 წლიდან ქვეყანაში პროფესიული კულტურის განვითარებაზე და დასაქმების ხელშეწყობაზე ზრუნავს.